Ուենա գավաշինը ჩვენ 2010 წლის ომის შემდეგ 2010 წელს დაიწყეთ მოსამზადებელი სამუშაოები 1 ჰექტარზე. 1 ჰექტარზე გავაშენეთ ჩვენი ადგილობრივი ჯიშები, გორული, მწვანე, ჩინური და თაუკლერი. ესე 2010 წელი, როდესაც უკვე ჩავგეთ ვაზი და 2015 წელს მივიღეთ პირველი კარგი მოსავალი უკვე. 2016 წელს ჩამოვას პირველი ბოთლი ღვინო და ამავე წელს გავხსენეთ ჩვენი სადეგუსტაციო ოჯახური ტიპის მარანი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ცნობილი გახდა მალევე ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ქართველ და უცხოელ სტუმრებში. აწარმოებთ უკვე 9 სახის სასმელს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დავიწყე 2 სახის სასმელს. მქონდა თავიდან ატენორი და თაუკერი. წელს უკვე თებერვლის თვიდან ჩაეშო გაყიდვაში ჩვენი ცხრიალა ატენორი და ცხრიალა ელისაბედი, რომელიც მეშეუქმენი ეს ღვინო ანტიკრიზისული გეგმას რა არის იცით ეხლა წინასწარ ალბათ ამას დრო გვიჩვენებს, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ჯერ ალბათ თქვენ მეკითხებით ალბათ უფრო ტურიზმის კუთხით, ხო, ჩვენ რომ ეს სფეროშიც ვართ, ხო, საერთოდ ზოგადად მე ძალიან დიდ მადლობას მოუხდი ჩვენს მთავრობას იმ შრომისა და იმ გაწეული შედეგის დადებისათვის, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ მედიკოსებთან ერთად, ექიმებთან ერთად დადეს, მათა მათი მუშავეს 24/7-ზე და მართლა ერთ-ერთი თითის საჩვენებელი, საუკეთესო მაჩვენებელით საქართველო არის ოფიოში. ამისათვის მათ დიდი მადლობა. რა შეეხება გეგმას, მე ვფიქრობ, რომ ამას როგორც გითხარით, უკვე პრაქტიკა გვიჩვენებს და ის შეზღუდვები, რომელსაც მე მაგალითად გულშემ კითხულობდი, ვფიქრობ დროს გაზრდის, მაგალითად ტურის შემთხვევაში, თუ ადამიანი მაგალითად ჩამოდიოდა და 10 დღეში უნდა დაეთვალიერებინა 30 ობიექტი, 30 ლოკაციაზე უნდა მისულიყო, მე ვფიქრობ 30 ლოკაციას უკვე ვეღარ მოასწრებს ფიზიკურად, იმიტომ რომ დრო მეტი ჭირდება. გააძვირეს პაკეტს ეს ყველაფერი, ეს მაგალითად ტრანსპორტში შეზღუდვები, რომ არ შეიძლება 6 კაცი მანქანაში, 6 კაცი, 5 კაცი გასაგებია. მაგრამ ეს ჩვენი მთავრობის გეგმაც, ხო, არ არის ბოლომდე, ეს არის ჯანმოს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მითითება, რომელიც ყველა სახელმწიფოს ვალდებულება აქვს გაითვალისწინოს და შესაბამისი რეკომენდაციები მისცეს იმ ობიექტებს, რომლებმაც უნდა უზრუნველყო ტურისტების მიღება და გამასპინძლება ჩვენ შემთხვევაში ასე. ნახოთ.